როგორც ჩემს სტორებში ნახეთ, დღეს არის ყველაზე დიდი ფასდაკლება კანადაში, Boxing Day, ეგრეთ წოდებული და ასევე დაპირებული ვიდეო იქნება ეს განყუთვა, რა შევიძინე. ბევრ მაღაზიებში არ ვყოფილვარ, იმიტომ რომ ხუთი ბავშვი იყო დატოვებული მამასთან და ამიტომ დიდი დრო არ მქონდა. კონკრეტულად ვიცოდი მაღაზიები, იმიტომ რომ მინდოდა რაღაც საჩუქრები და მოკლედ პირდაპირ წავედი იმ მაღაზიებში. პირველი გაჩერება იყო Victoria's Secret-ი, სადაც მინდოდა საჩუქრები. დეტალურად ეხა არ გავხსნი და არ განვიხილა, უბრალოდ ვიტყვი რომ არც თუ ისე დიდი ფასდაკლება არ იყო, თუმცა მაინც შედარებით კარგ ფასში გამოვიდა რაღაცები, 40% აკლდებოდა ყველაფერს და ჯამში მთლიანობაში გადავიხადე 386 დოლარი. უბრალოდ ესე უცებ გაჩვენებთ, როგორც უკვე ვთქვი, საჩუქრებია და არ მინდა რომ დეტალურად, რა თქმა უნდა, ესე განვიხილო, ესეთი ძალიან ლამაზი საღამურები, ესეთი ფუმფულა და ღუნღულა ძალიან საყვარელი ხალათი, რომელსაც აი აქ აქვს Victoria's Secret-ის დაბრენდვა. ძალიან საყვარელი არ არის, ძალიან სქელი და ისეთია, ღუნღულა. აქაც არის საჩუქრები, ესეთი პიჟამოები, საღამურები. ორი, აქ არის ასევე ეს ტანის შირიმები. და აქაც არის საჩუქრები, ისევ ეს საღამურები. და ესეთია კიდევ. შემდეგი მაღაზია, გაჩერება იყო Adidas-ი. ბაბი, მომეწოდე ხოლმე შენ რაღაცები, შენ როგორც ჩემი დამხმარე ისე, ბარბარე. ეს Disney-ის კოლექცია არის, Adidas-ის და Disney-ის კოლაბორაცია ესეთი ზედა, რომელსაც აქვს თავისი შორტი, ეს ბარბარეს უყიდე. ესეთი ფეხბურთის მაღალი წინდები, გეტრები. Adidas-შიც იყო ფასდაკლებები, რაღაც ნაწილს კოლექციას აკლდებოდა 60%, რაღაცები უკვე ფასდაკლებული იყო და მთლიანობაში აქაც საკმაოდ კარგი ფასი გამოვიდა. Adidas-ში ჯამში რა გადავიხადე, ვნახავ რისიც და გეტყვით ბოლოს აღარ მახსოვს ზუსტად ესეთი ბოტასები ბიჭებს, ცოტა დიდია, იმიტომ რომ ეხლა აქვთ ჩასაცმელი და ეს ალბათ ორ-სამ თვეში რო დაჭირდებათ. შემდეგი ბაბი. ესეც ბოტასი, ეს ბარბიკოს ძალიან ლამაზი ფერია. იმედი მაქვს ვიდეოში ჩანს, ესეთი რაღაც იასამნის ფერი, ღია იასამნის ფერი და მუქი იასამნის ფერია და ძალიან მოეწონა ბარბის. ხო, ბაბი, მოგეწონა? ესეთი ბოტასები, რომელიც არის საჩუქარია, ეს ჩემი მეგობრის შვილის. ესეთი ძალიან ლამაზი ფერია, მწვანე ფერში. ეს ბოტასები ჩემთვის შევიძინე, ძალიან მომწონდა ესეთი ყავისფერი მუქი და რაღაცნაირად ამ ბოლო დროს არ ვიცი, ასაკი რომ ემატება, მყვირალა და ჭყეტელა ფერებიდან რაღაცნაირად ამ ფერებზე გადავდივარ და ძალიან მომწონს ამ ფერის ტანის ამოსიც ამ ბოლო დროს რაღაცნაირად ბევრი რაღაცები შევიძინე ამ ფერებში. ესეც არის ჩემი მეგობრის შვილის საჩუქარი, ესეთი ბოტასი. ძალიან ლამაზია. ეს არის ბიჭებისთვის ესეც მწვანე ფერის ბოტასი, ესეც ოდნავ დიდია და ცოტა ხანში გამოადგებათ ბიჭებს. ჯამში გადავიხადე ამ ყველაფერში 323 დოლარი და 66 კანადური დოლარი და 66 ცენტი. 324 დოლარი, ესე ვთქვათ რა.